მართმადი და ბელი ეკლესია დღეს ყოველთვის მინდა თხსენების დღეს აღნიშნავს. დღეს ასევე პეტრე პავლობის მარხვის აღებაა წელს. პეტრე პავლობის მარხვა 11 ივნისს იწყება და 12 ივლისამდე გაგრძელდება. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნიტარესმა ილიამ მეორე მწირვალოცვა ყოველწმინდა სამების საკათედრო ტაძარში აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ უწმინდესმა მრევლს ქადაგებით მიმართა. Мерди сам шоблу да адамиан. Эс арис удидеси сицминде. Адамиан ма дакарга. А эс крзалва. Адамиан ма дакарга. Шиши хтиса да сарсмай. Арунда давкаргот чели чавари. Пасеулобрани.